Arestovicii au găsit un om sacartelu, un siridep, schelii suflebis critici, svaralul, schoakul, nisim taurobi, sarumat, genele, am gerat, ima sa zgoasta lui Srogon, unde dau vrunut ocupirebuli teritoriului. Sacartelul și meu reprontir o maric, neba, siracli, haribeșul, mac, idevert, hl, arestovicii este schoadan arcene, bistu, sa zgai meura. Sahipatog zamnile, bic, evident, da, pilisiden ucrainei diplomatii, slanzua, martuali gundistui, escola peri, erti politicuri, gupis, helțera, da, seve, erti, anighe, misnațili. Мы воспринимаем... Мечем спират мусазребас гавашгереб араофициалурс. Чуен амбас ғырма шешпотебит вуғуребт. Рогурт савадамбоб ғырмат шешпотебул исев сакартфолозе саубробс исев окупирабул териториеб сечидеба да исев укмақопилу аймитром сакартфоло саумар мокмедебеб саарицгебс. Эз Алексей Арестовичия, Украинис президентис администрациис хелмзуанелис мрчевели. Ეს არის ისტორიული შესაძლებლობა დაიგავონ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. Იქ რუსული ჯარი არ დარჩა, ყველა გაიყვანეს. Მეორე, მთელი მსოფლიოს და უკრაინის მხარდაჭერას მიიღებდნენ. Ამას არ მხოლოდ არ აკეთებენ, არამედ ისინი დამატებით ცდილობენ გაამართლონ რუსეთის პოზიციები და ქმედებები. Ეს ძალიან არამეგობრული ნაბიჯია უკრაინის მიმართ. Omis dacăbis motodebebit datuir tuliez gan schadeba dres politicuri șefasebebis ertertim tavari obiectivo. Helisuplebis oponentebi Alexei Arestovicis mțoave criticis gan tavsica weben, tumca ocupirebul teritorie ptandakav șirebit, mismosazrebeb zari ziareben. Naționalul mozreoba și chiambo bendrom sakartolom ocupacis cinaram de gunda ibrzolos magram rogorian ragzebit, amasara concreteben. Aristovicis განცხადება, რა თქმა უნდა, არის Aristovicis განცხადება და რა შეეხება ჩვენს პოზიციას არის ის რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ აღვადგინოთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. იმიტომ გვაქვს თავი საქართველოს, საქართველოს პატრიოტებს რომ აუარჩიოთ ჩვენი პარტნიორების განცხადებები და რომელია საქართველოსთვის მისაღები და რომელია არა. Ნუ შევფრით ამისგან განსაკუთრებულ პანიკას. Ეს შემთხვევა როცა მე მის მოსაზრებას დაკვირვებას თუ გეგმას კატეგორიულად არ ვიზიარებ საქართველოს მხრიდან ახლა რაიმე შეერაღებული გზით რაიმე სკეთება აფხაზეთს და ცხინვალის მმართველებით არის მიუღებელი და გამორიცხული. Რაც არ უნდა იყოს ჩვენ არასოდეს ძალა არ უნდა გამოვიყენოთ აფხაზეთში და ოსაში შესასვლელად, იმიტომ რომ ფიზიკურად არც ერთი ტერიტორია არ ღირს იმ სისხლის ფასად, რაც შეიძლება იქ დაიღვაროს. Საქართველოს ომში ჩაბმის კოორდინირებული და პროვოკაციული მცდელობები ასე აფასებენ ალექსეი არესტოვიჩის მურიკ კრიტიკას მართველ გუნდში. ხმაურიან განცხადებებს დღეს უკვე პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი და სამთავრობო გუნდის წევრებიც გამოეხმაურნენ. საქართველოში არასდროს იქნება ფრონტის მეორე ხაზი. ასეთია გზავნილები ოფიციალური თბილისისგან. ემეც რომ იმედები გაუწმილე ყველა ვითომ მეგობარს, რომლებსაც სურდათ ომი ჩემს ქვეყანაში, თქვენს ქვეყანაში. Da, ჩვენი ხალხის მოკვლა და გაუბედრო და განადგურება ქვეყნის. Მე ვპირდები მათ, რომ ყოველთვის გაუწმილებ იმედებს. Არანაირი მეორე ფრონტი, არანაირი მეორე ომი საქართველოში არ იქნება. Არ ვართ ის ომის ადამიანები, რომლებიც უნდათ რომ ვიყოთ ამ კოორდინირებულ ძალისხმევაში. Ucrainul მხარე აღმოჩნდა სამწუხაროდ ჩართული, ხოლო საქართველოში ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც მყარად და აქვს ფესვები უკრაინაშიც გადგმული. Მთელი ის სქემა, რომ უკრაინის ელჩი რა თქმა უნდა გაითათხოს და უნდა მას როგორც გინებით არ იქ მოხსენებული, ეგეთი დღე უნდა დააყარონ, თუ კი იგი საქართველოზე რამე ნორმალურ სიტყვის. Ეს არის აი ამ ომის და ღალატის პარტიის ერთიანი საქმიანობა. Am ყველაფრის უკან მართველ გუნდში ნაციონალური მოძრაობის კვალს ხედავენ. Ერთ-ერთ დამადასტურებელ საბუთად კი იმ გავრცელებულ აუდიო ჩანაწერებს ასახელებენ, სადაც საქართველოს ხელისუფლების შექების გამო გია ბარამიძე უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელს აი ასე ემუქრება. ადმინისტრაციის ხალხს და არახამიას ვერ უკავშირდები, თორე ჩერეს-ჩერეს საგარეოს ხალხთან მაქვს ურთიერთობა და ეხა მივწერე და გაგიჟნენ მაკასიანოს მაგელჩის მოადგენეს და ნაციონალური მოძრაობის წევრების უარყოფის მიუხედავად ამ აუდიო ჩანაწერის ავთენტიკურობას თავად გია ბარამიძე დღეს უკვე ყოველგვარი უხერხულობის გარეშე და ხმამაღლა ადასტურებს. ბარამიძის თანაგუნდელები კი მუქარის შემცველი განცხადების შინაარსში პრობლემას ვერ ხედავენ. Კი ვადასტურებ, ეს მაქვს ნათქვამი ომის პირველ დღეებში, კიევში ყოფნისას ჩვენი პარტიის ერთ-ერთ ჩატში. Მერე ქოცება ამით ის დაადასტურეს, რომ გვისმენენ, რაც არავისთვის ახალი არაა და რუსული გავრილოვების მოღალატური რეჟიმისთვის ხელისუფლების შენარჩუნების ერთ-ერთი დანაშაულებრივი მეთოდია. ნაციონალური მოძრაობისგან იმართება თურმე უკრაინის ხელისუფლება. ეხლა რაც შეეხება იმ ჩანაწერს, ხელისუფლებამ ჩვენ ამაში დარწმუნება არ გჭირდებოდა. Ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გაგვაგებინა, რომ გვისმენენ.
Naționaluri moțiraubiz gangan scuavebit, sahelic supleba gundis, eurebi, ama audio chanat ereșinar și problema s-a natlat hedaven. Uprometic, Ucraina stan helonura da zebuli urtier tobebis mizezat, Mihail Saakashvili s-a dat David Arahamias garemotsvis provocațium tstelobeb sasaheleben. Este țari se morigi tadastureva emisa, rasat șoen didihania uambopt. Rom es arahamie vida zmani misni arian mudni ukavshis natsionalur mozdraobas da tsilomenon amgrion vitareba sakartveloshi da dazabon kartul ukrainuli urtiertobas giabaramdis chanatsorma dadastura rom es kmedebebi iqo khelshetsqobili khshirad initsirebuli da provotsirebuli soret im opozitsiis mkhridan romelsats chven vezaqit radikalur opozitsias da omis partia kveqnis khelisuflebastan kavshir samqarebs imitom rom saqveduri utkhran Mister Armand Genes, adganat obiectul, adumadulubas, uhti, stau și sam plus, ai să aristolet, bogalatul poziția. Dgastuara Ucrainis prezidentis administrației Magal Chinos Nizgant Hadebeb Smigma Naționalului Mozdraoba Amaze Pasuhitavad Alexei Arestovich Maicis, romlis criticul șepasebebs Uahoesi Media Archivic Sinahaus, cerchi de vorit ristin Alexei Arestovich Medau Paravat Quarom, Saakashvili Scheli Suplebeși Hopnis Pirobebși, Saakartvelo Saumar Mokmedebebși, Auțile Blat Chair Tweboda.